ამ დრომდე უცნობია რა მოტივით დააკავეს მრეწველების ფოთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ოჯახმა ჯემალ მიგინეიშვილის ადგილსამყოფელიც კი არ იცის. მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს ფოთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი გუშინ დღის მეორე ნახევარში აიყვანეს. 2011 წლამდე მიგინეიშვილი ფოთის საკრებულოს წევრი იყო, თუმცა მოგვიანებით თანამდებობა საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვა და ქართული ოცნების წინა საარჩევნო კამპანიაში ჩაერთო. ქართული ოცნება დაკავებულის ოჯახს ადვოკატის მომსახურებას თავაზობს. ეხლა ჩაბმული იყო წინა საარჩევნო მზადება იყო ერთით თქვენი. ალბათ ამას უფრო უკავშირდება რაღაც. დარეკა თვითონ სარი იყო და დაკავებული ვარო. მე მხოლოდ შემიძლია დავადასტურო ფაქტი, რომ ჯემალ მიგინეიშვილი, რომელიც წარმოადგენს მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს ფოთის საორგანიზაციო შტაბის ხელმძღვანელს, დღეს იქნა დაკავებული. მაგრამ სხვა დეტალებზე ვინაიდან ახლა მზადდება ის პროცესია, როდესაც ადვოკატი უნდა ჩაერთოს საქმეში და უფრო დეტალურად ინფორმაციას თუ რატომ, რისთვის, რა საფუძველზეა დაკავებული, მოგაწვდეთ შემდგომ.